საქართველოს კინოინსტიტუტი 2024 წლის ბერლინის საერთაშორისო კინოფესტივალზე ქართული სტენდით დამოუკიდებლად წარდგება. გამართულ პრესკონფერენციაზე საქართველოს კინოინსტიტუტის წევრებმა წარადგინეს სტრატეგია თუ როგორ მოხდება ქართული კინოს პოზიციონირება საერთაშორისო ასპარეზზე. ამავდროულად ინსტიტუტმა საზოგადოებას გააცნო თუ რა კონკრეტულ აქტივობებს გეგმავს ბერლინალეზე. აღსანიშნავია რომ ფესტივალის ოფიციალურ პროგრამაში შერჩეულია ლანა ღოღობერიძის დოკუმენტური ფილმი დედა-შვილი ან ღამე არ არის არასდროს ბოლომდებნელი. ფილმი ასახავს შვილისა და დედის რეპრესირებული პირველი ქართველი ქალი რეჟისორის ხუციშვილი-ღოღობერიძის ურთიერთობას. შევძელით, რომ წარდგეთ ბერლინალეზე კინოინსტიტუტის სახით, რაც სულა დამკვიდრებული პრაქტიკა, ასე ვთქვა, და გამოცდილება მსოფლიო კინო სამყაროში. ჩვენ გამოცდილებას, კონტაქტებს გავაერთიანებთ და ზუსტად ეხმიანება ეს წასვლა ბერლინალეზე იმას, რაც არის ჩვენი თავი, ერთ-ერთი უბრალოდ ამის თავი მიზანი, რომ ხელი შევუწყოთ იმ კოლეგებს, რომლებსაც აქვთ პროექტები. უპრეცედენტოა, როდესაც დამოუკიდებელი ინსტიტუცია ცალკე სტენდით იქნება წარმოდგენილი ბერლინში. და ჩვენი მიზანი და ჩვენი ამბიცია არის, რომ ის, რომ ჩვენ გჯერა ქართული კინოსი, ჩვენ გვიყვარს ქართული კინო და დარწმუნებული ვართ, რომ ქართულ კინოს კიდე უფრო მეტი წარმატება შეუძლია მოიტანოს. ძალიან სასიხარულო ამბავია, რომ ქართული კინოინსტიტუტი არის ოფიციალური მხარდამჭერი ჩვენი ყველაზე ახალგაზრდა, ყველაზე ენერგიული და შრომისმოყვარე ქალბატონი ლანას ფილმის, და ეს ოფიციალურად ჩვენ მის ფილმს მხარსაც დაუჭერთ, პრომოუშენსაც გავაკეთებთ